Maşin rodesat COVID pandemiis gamo arertma samsakhurma mushaoba druebit chiachera am profesiebis tsarmomadgenlebi mushaobas chveul rejimshi. Zogert shemtkhovashi ki upro meti datvirtvit akrzelebdnen. Albat mixtebit. Saubaria medikosebze, politsielebze, mekhanzre mashvelebze. Medis tsarmomadgenlebsa da dasubtavebis samsakhuris tanamshomlebze. Chamunatvali sakmaod vrtselia tsxadia chven survili kvkonda rom qvela matgani gvechvenebina, tumtsa chatseris survili kholod matma natsilma gamotkva. Ati dristin upro mdzime mdgomareoba khonda, imtoro saertos vor shevdiot zalyan dit zali. Raodenoba fiksirdeboda covid infitsirebulebis da გვიწევდა ფაქტიურად 24 საათის განმავლობაში უმძიმეს დღეები ქონდა. ყველაზე რთული მათთვის 2020 წელი აღმოჩნდა. Ერთადერთი რაც გასული წლისგან დაამახსოვრდათ, ეს არის ომი უხილავ მტერთან ბრძოლაში. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც გიმალავე სიმპტომებს. ყველას ვეუბნებით, სანამ გავდივართ, რომ არ დაგვიმალოთ. Არა, ძალიან ბევრი ხდება, რომ სუ სხვა სიმპტომებს ხდებიან, მივართავდებით და დაგვხდება სიცხიანობა, დაგვხდება ხველა, დაგვხდება ეს COVID-ის სიმპტომები. ამ დროს როგორია თქვენი რეაქცია? ჩვენ უფლება არ გვაქვს, რომ არ დაგეხმაროთ. ჩვენ თავს საფრთხეში ვიქნებით. ჩვენთვისაც ახალი გამოწვევა იყო ეს პანდემია და ეს და COVID ინფექცია, რადგან ახალი იყო და ბევრი რაღაცები ჩვენ თვითონაც არ ვიცოდით და ნაბიჯ-ნაბიჯ ასე სწავლობდი და მივედით იქამდე. ადამიანის თითოეული ადამიანის სიცოცხლე და თითოეული ადამიანი ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანია. როდესაც ჩვენი დახმარებით პაციენტი უკეთესად ხდება, ამაზე დიდი ბედნიერება და ამაზე დიდი სიხარული იმ მომენტისთვის ჩვენთვის და მერწმუნეთ არ არსებობს. Ну, განტვირთვა ნაკლებია. ასე რომ მუდმივად 24 საათი მიწევს ამ ვირუსთან ბრძოლა და ავადმყოფობებისთვის რეკომენდაციების მიცემა. Თუმცა ვიდრე 112-ის მომდევნო შეტყობინებას მიიღებენ, ისინი ფიქრობენ ახალ წელზე, ოჯახის წევრებზე, ჩვენზე ყველაზე და რაც მთავარია, ადამიანებზე, რომელთა სიცოცხლეს უკვე გადაარჩინეს და იმ ადამიანებზე, რომელთა გადასარჩენადაც ისინი ყოველთვის მზად არიან. მინდა გაიხსენოთ ერთი პოზიტიური დღე თქვენ სამსახურში. თუმდაც ერთი ადამიანი სიცოცხლეს მაინც გადავარჩენ, ეს უკვე ჩემთვის პოზიტივია. ეს ქონდა შემთხვევა, უგონო იყო, რა ქვია, ჩინდისის პირველში, რომ მივედით გალობჯებული ეს კაცი, რამე და სანამ მივყარეთ სამატყობოდი, ყველაფერი ჩაუტარეთ და რომ იმისი თვალები, რომ მადლობას რომ გიხდის, იცი რა, უნდა კარგად დაგიმახსოვრო შენი სახე. აი, ეგ არის ჩვენთვის ყველაზე დიდი ბედნიერება და მიხარია, რომ მართლა ამ საქმეს ემსახურებ. ყველაზე დასამახსოვრებელი რა იყო თქვენთვის ბოლო ერთი წლის განმავლობაში პანდემიის მიღმა? ვიხსენებ რა ვიცი. ასე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ვმუშაობთ 31-ში, მაინც ასეა მონო, რომ ვეხმარებით ავადმყოფებს. ხშირად ყოველთვის ახალ წელს სამსახურავით ისე ხდება, რომ სამსახურში ხვდებით ხოლმე. ან 31-ში, პირველში, ორში ყოველთვის გვიწევს მორიგეობები. ძალიან ბევრია. პირველში და ორშია ყველაზე ბევრი გამოძახება. რა თქმა უნდა, წავიმღეროთ მუსიკაცა გვაქვს და ჩვენთანაც ვღერით, კაცო. ამყვებით ხოლმე, სხვა განწყობა უნდა შევიქნათ, აბა მითხარით 31-ში. ყველა ისვენებს და ჩვენ ვმუშაობთ. რაც შეგვიძლია, ამას ვაკეთებთ, რომ გავიმხიავლოთ თან. ახალი წელი ახლოვდება და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფებიც სრულ მობილიზებაში არიან, რადგან ეპიდემიის ფონზე და ახალი წლის პარალელურად იციან, რომ გამოძახებები კიდევ უფრო მოიმატებს და მაინც რჩება მკითხვა. აი, დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ალბათ ხო თქვენი ოპერატიული მუშაობა. ადრე იყო ხოლმე ეს თემა პრაქტიკა, რომ კარგით მოვდნენ გზას, შარშა. არის შემთხვევები, როცა ამ პერიოდისთვისაც ამ მომენტშიც არ გვითმობენ გზას. უმეტეს შემთხვევაში გვითმობენ. თუ
ვიღაცა არ გამოხდა ისეთი რო და უჩი მძღოლი ყველა გვიჩმობდა თუ არა და გვიჩმობენ მეტნაკლებად. Ახლა დილის 5 საათია. ლალი მამადაშვილი დღესასწაულის მიუხედავად სამსახურში წასასვლელად ემზადება. წინა დღეების მსგავსად ქუჩების დასუფთავება დღესაც კომბინატის დასახლებაში უწევს. ზუსტად იცის, რომ ქალაქის სისუფთავე პანდემიის ფონზე მნიშვნელოვანია. მე 5 საათზე ვდგები. 6-ის ნახევრისთვის 6-ამდე გამოდივარ. Мушаоб чем территорияс валагеб васутავებ მერე მივდივარ სახლში. მისთვის ახალწელს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. მორთულ ქალაქში დილის საათებში გამოსვლა უფრო მეტ ხალის ზენს. გასული წლებისგან განსხვავებით 2021 წელს ოჯახში მის შვილებთან, მეუღლესთან და შვილიშვილებთან გაატარებს. რადგან ქვეყანაში შექმნილი ეპიდვითარების გათვალისწინებით ქალაქში საზეიმო ღონისძიებები არ ჩატარდება. ახალი წელი ის არის ჩემთვის, რომ ჯერის რომ განათებები დილით რომ სამსახურში გამოდივარ, განათებებია და ხალისიანად აი რა ვიცი, მიხალისებს ცხოვრებას განათება ახალი წელი. გასულ წლებთან შედარებით შეიცვალა ის, რომ გასულ წლებთან ყოველივე ახალი წელი მე რაც სამსახური დავიწყე ხდებოდით ქუჩაში, ანუ რომ ახალი წლის შემდეგ დაგვესუფთავებინა და დილით სუფთაყოფილიყო ქალაქი და ეხლა ის არის შეცვლილი, რომ ეხლა ამ პანდემიის დროს შევხვდებით სახლში შვილებთან, შვილიშვილებთან და საყვარელ ადამიანებთან ერთად. ჟურნალისტები კლუბის ფორმაში არიან. ისევე როგორც სხვა დღეებში ემზადებიან, რათა უწყვეტ რეჟიმში მოგიყვნენ ინფორმაცია თქვენთვის საინტერესო თემებზე. მიუხედავად ახალი წლისა, ჩვენი პროფესიის ადამიანებისთვის არაფერი იცვლება. ხო და გახსოვდეთ, რომ განურჩევლად სადღესასწაულო დღეებისა ჩვენ თქვენს ინფორმირებაზე ვზრუნავთ. ჩვენთვის არ არსებობს სადღესასწაულო დღეები და ზუსტად მაშინ მუშაობთ ადამიანები, როდესაც სახლში არიან. ისვენებენ და უყურებენ ტელევიზორს. მე მინდა რომ მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი და განსაკუთრებით მინდა მიულოცო აი ამ მიკროფონს, რომელთანაც დიდი ხნის მეგობრობა მაკავშირებს და სადაც ძალიან კარგი წლები გავატარე. მინდა მიულოცო თქვენს თანამშრომლებს, მიულოცო ჩემს თანამშრომლებს, რომლებიც ძალიან მიყვარს, მიულოცო ჩვენს ქვეყანას დამდეგი შობა ახალი წელი. 21 დეკემბერი, 1 იანვარი და ასე შემდეგ ჩვენთვის არაფრით არ არის განსხვავებული, რადგან მიუხედავად იმისა, რომ საახალწლო დღეებია და მთელი მსოფლიო წეიმობს ამ დღეებს, ჩვენ მაინც ვმუშაობთ იმისთვის, რომ ჩვენმა მაყურებელმა მოკლედ მიიღოს სწორი ობიექტური და აღმწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს რეგიონში და კიდევ ერთხელ მიგოცავთ ამ ხალხს. მოჩით. ჰა. ქსოვა. ქსოვა. რამდენი წამი უნდა ამდენ ჭრაში უნდა 20 წამი გოგოებო აქავარ ეს ჩავეწერები და 30 წამი და 30 წამში ამდენიამე როგორ მოგიყვი ადამიანო გია ნუ მაცინე წადი თორე წოთხი მოვიდა ეხლა ძალიან ბევრი კითხვებია სადაც თავს გისალ და ნინო დაგასწრებს. აა, კარგი. აბა შემეკითხეთ. აა, მაგრამ.